წალიმა ჩამოაყალიბა სტახანოლური მუშაობა. ოდა ეს 20 საათის ნომუშები ვინათ ეს პროფესორებ დოთენებ. ამ საათით სამუშაოან 9 საათის იმუშეს და კომკავილეს მუშობა. მე დავიბადე 1936-ში 12 მარტს. და ჩემი ძმა 38-ში, მაგრამ ის мама ჩემი რო გადაასახლეს, მაშინ ის ყოფილა 18 დღის. და მე ერთი წლის ჯორდანია ხო იყო, რომელსაც უნდა საქართველოს დამოუკიდებლობა. ხუთი ეს რო გაიგო კომუნისტურმა წყობამ, 25 ოჯახი გადაასახლეს ანაგლიდან. გლეხი კაცი იყო და ნასტამლი ხალხი რომ ჯეროდა იმათი. მე წერილი წერაც მამიკოს სახელზე არ მაწერიებდი. აი, იმიტომ პოლიპატიმარი იყო, ძანა ის ვიყავით შევიწროებული. კოლმეურნეობის წევრი არ ვიყავით, არ მიმიღეს კოლმეურნეობაში. ჩემი მამიკო მოვიდა 47-ში. მე პირველად ნახე მამიკო და არ მიმიღე. მე 7-8 წლის შემდეგ მამიკოს სულ მეხუტებოდი. რას გიყვებოდა თან? იქ რა ამბავი იყო ციხეში, იმას ყველაფერს მეუბნებოდა. როგორ მუშაობდა ეს განათლებული პროფესორი ხალხი, მამას ციგაზე იჯდა. შრომელი კაცი იყო, ციგაზე იჯდა და პური დაქონდა სოფლიდან დიდან ციხეში. მამაჩემი რო გადაასახლეს, დედაჩემს ყავდა მამა ნესტორი გიგინეიშვილი, რომელმაც ოჯახი გაყიდა იქ და წამოვიდა აქით და თავის შვილს დაუდგა, ჩვენ გავგზარდა. თუ დათუნდა მე სად მუშაობდა? ხეთყეს ამზადებიებდა, ჯგუფს ხელმძღვანელობდა, რომ ხეთყეს დაჭრიან და მიქონდათ პიზუნდაში. და ორგანიზაციას უკეთებდა. ფულს აძლევდა ხალხს და თვითონ არჩებოდა, მაგრამ ეს თავისი რომ რჩებოდა, ის თვითონ წაართვეს და მოკლეს. თავისმა დამ გადაუღო, გააკეთები და ჯოგო ერქვა მას. სწორედ, მორწიტაშ. აბა ჰე, აბა ჰო. ბუკინა, ირიდე მომოყვაცა. დეტუმან. არ უნდა განმეორდეს ეს ისტორია.